ახალი ფოტოები თქვენი შვილის ალბომში. როგორ ამზადებენ შვილებს ფოტოსესიის დამღლელი პროცედურისთვის? ვეგას მიმდევრობა ბავშვებში. შობილთა კრების სტუმარი, 9 წლის ვეგეტარიანელი მათე ბეგალიშვილი, რომელიც ამავდროულად კარგი კულინარია. რამდენად უსაფრთხოა ბავშვისთვის ვეგას მიმდევრობა და რა პროდუქტით შეიძლება ჩაანაცვლოს მშობელმა ხორცის დეფიციტი? პედიატრის რჩევები. შობილთა კრების განახლებული რუბრიკა ექსპერტთა კლუბი. თემით შეიძლება თუ არა ბიჭმა გოგო დაჩაგროს? დაავადების წინააღმდეგი ვარ. გოგო საუბრა და აბა რა. მე და ჩემი ბიჭმა გოგოს არ ვერთხმთ. ფსიქოლოგის რჩევები ბიჭის მშობლებს. მოგესალმები, დღეს სამშაბათია და როგორც ყოველთვის, ყოველ სამშაბათს მშობელთა კრება გვაქვს. დღეს შევში აი ესეთი საოცარი არსება ელენე იწყებს გადაცემას. ჩემთან ერთად ამ ზღაპრულ გარემოში მოხვით. დღეს და შევეცდებით რომ აი ესეთი საოცარი ელენიკოს ფოტოები გადავიღოთ. ალბათ გაგვაგო ხშირად გინახავთ აი ესეთი პაწაწუნა თოთობაიების ფოტოები და როგორ ხდება ამ ფოტოების გადაღება და როგორ ამშვიდებენ და აწნარებენ ამ პატარებს, დღეს გავიგებთ პირდაპირ ეთერში. პრინციპში ამის დაწყარება არ ჭირდება და ესეთი მშვიდი, ასეთი პატარა გოგონა და სლამაზი მე ჯერ არ მინახავ. და ასეთი არტისტული ხმას არიღებს და როგორ აქვს როლი შეფერებული. ხო, თუმცა თქვენ კარგად იცით რომ ეს ყოველთვის ესეთი მშვიდი და ჩუმი არ არის. ხანდახან უბრაზდებით ხოლმე და ხანდახან სხვა რაღაცებიც გვინდა, ამიტომ გავარკვიოთ, მოდი, როგორ ხდება ამ ფოტოსესიის ჩატარება. დღეს ჩვენი სტუმარია ფოტოგრაფი ხათუნა თოდუა, რომელიც გვაჩვენებს თუ როგორ იღებენ ამ საოცარ ფოტოებს. მოგძანი ხათუნა. შევხვდით ამ ანგელოზებთან. გამარჯობა ხათუნა. მოგესალმებით. დიდი მადლობა მოგზანებისთვის. აი ლამაზი ფერიაც მოიყვანა ჩვენთან. ხათუნა, შენ პირდაპირ ჩემთან წამოდი და დავიწყეთ ფოტოსესია. ცოტა დრო გვაქვს და მაქსიმალურად ეფექტურად გამოვიყენოთ. ელენიკა, უნდა მოვათავსოთ აი ამ პრინცესას ლოგინში. მე ფრთხილად შევეცდები რომ ის დავაბრძანო ისე რომ არ შევაწუხო. აი ასე. ხათუნა მუკეთიცის როგორ უნდა მოათავსოს ის რომ შემდეგ ფოტოსესია სასურველ. ეძინოს სასურველი. აა სასურველი ეძინოს. ხო. მაგრამ არ დაიძინა ჩვენმა ქალბატონმა. არ დაიძინა. ვაი მე. ხმა მოიღო. არა უშავს, თვალგახელილიც ლამაზი იქნება ძალიან ფოტოთი. იმიტომ რომ არ ჭუჭუნებს და არ ბრაზობს. ვაი მე. მოდი დავიწყოთ გადაღება. მე გიშლით ხო ხელს აქ. გამოდი გოგო, გამოდი. ბოდიში. თან ერთი კითხვა მაქვს, სანამ თქვენ იღებთ ამ ფოტოს, ალბათ რაღაცა კონკრეტული კრიზისული ასაკია, სადაც ძალიან გიჭირთ ბავშვის გაჩერება, ხო? როგორ წევს? ყველაზე რთული ასაკი არის, ანუ ახალშობილი 20 დღემდე, რადგან მას უნდა ეძინოს. ყველა შემთხვევაში უნდა ეძინოს, იმიტომ რომ დრეკადი არის და ვღებულობ ძალიან საინტერესო პოზებს. როგორც გინდათ ისე დრეკთ მარ. აი ახლა ნახეთ, ფეხებს არ იმორჩილებს, ფეხებს არ იმორჩილებს, ჯობია ამოვატრიალოთ. და მაგიტომ ამ პაწაწონების ფოტოსესიის ხანგრძლივობა ძალიან პატარაა. არადი 3-4 საათი გრძელდება. და უძლებენ, ამას მე ვერ გაუძლებ. პროცესი არის დაძინების. ჭამენ ალბათ, ფიზიოლოგიურ მოთხოვნებს იკმაყოფილებენ, დედა უცლის უულის, მაგრამ თავარი საქმე მაინც მათი მიძინებაა ჯერჯერობით. მე ახელს ვეღარ უშვებ, მალე არაუშავს მალე. აი მე. დაიწყო ელენი კომპოზირება. სახე არ უჩანს, მაგრამ გონი არა საჭმელია, სამკაული მოძრა. აი ასე გავუწერე ფეხლავ ერთი წუთი. ბოდიში. აი ეს. ეს აქსესუარები და ტანსაცმელი შობელთან შეთანხმებით ხდება. დეკორაციებს და აქსესუარებს ერთად ვაგვარებთ, მე და შობილი ვარჩევთ, მაგრამ ყველა ახალშობილს თითო სიახლეს ვახვედებ, როგორც რეკვიზიტს ასევე. რაღაცა მოქსოვილი რეკვიზიტ ტანსაცმელთან ერთად. არა, ვუკვეთავ. ფერებს მე ვარჩევ. ყველაფერი ჩვენია. ვაი მე. ახალშობილები მოდიან მარტო პამპერსით. და თქვენ იცით დაახლოებით რა ასაკს რა შეესაბამება? კი, რა თქმა უნდა. ზომები შეიძლება მოვიდე. შენ ცოტა ხარ. შეიძლება მოვიდე. მე მგონია რომ ყველაზე მარტივი იყო ესეთი პატარას გადაღება, იმიტომ რომ მისი გაჩერება, თქო, დაძინება უფრო მარტივია ვიდრე დაძინების პროცესია საკმაოდ ხანგრძლივი. როგორც წესი აი 2 საათი ვაძინებ ხოლმე, რომ დაიძინებს ბავში, მერე უპრობლემოდ მიდის უკვე სესიის. ხო, იმიტომ რომ თქო, მისი გამოძრავება უფრო შეიძლება, თქო, 5-6 თვისა შეიძლება გამოძრავ და გაიღვიძოს. ფსიტის ასაკში უკვე ემითია კარგი, რომ დაძინება აღარ გჭირდება, სახე დაალაგებული აქვს, მოძრაობა მოქმედება, ჯდება ბავში, თამაშობს, თამაშ ვიღებთ.
Ანუ ეს დაძინების პროცესი გჭირდება ახალ შობილზე. ეხა ვერ გაერკვა რა, სად არის? ბუზუსები რომ ჩავა. აი, აი, მგონი ხა კარგი ფოტოები გამოვა დამშვით და. რანაირ საწოლში წავა. უსაყვარლესია. საწოლის თქვენია, ხო ხათუნა? დიახ. ეს პროცესი მას ისე დიდხანს გრძელდება ხოლმე, მაგრამ ნუ ელენიკოს დიდხანს ახლა ვერ შევაწუხებ, თან დაჩქარებულ პროცესში ვიღებ ამ ყველაფერს. მოდი ელენიკო გავუშვა დეკორაციას შევცვალოთ. კი ბატონო, და გადავიღოთ შემდეგი პატარა. ხათუნა, შენ დაბრძანდი, სანამ დეკორაციას შევცვლით, ვაიმე. დასტრებაზია ელენიკოს ხელში აყვანა. ეს პირატივით აქვს თვალზე ცალის მოგავსწორე. ვაიმე. ყველა მშობელი მოდის დარწმუნებული, რომ ვაიმე ძალიან მალე დაიძინებს ჩემი პატარა, იმიტომ რომ სახლში ძინავს, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ სხვა გარემო ხდება, ძინარებავს ვაღვიძებთ, ვუცვლით, სასურველ პოზებს, ჩვენთვის სასურველ პოზებს ვაღებინებთ, მაგიტომ ბავშვები უკვე დისკუსია. აი ხო ხედავთ როგორ ხდება ხოლმე ფოტოსესია, როგორ ეს პირობები ყველაფერი სახლში თქვენთან ხო? სტუდიაში, დიახ. ვაიმე, როგორ ტირის არ უნდა გადაღება? ესენი ტყუპები იყვნენ? აა, ტყუპები კარგად იქცეოდნენ? სამიკოს ეძინა კარგად და გოგონას ვერ ვაძინებდით. ხათუნა, რამია გითხოთ, აი ეს რაღაცები რაც ახლა ჩვენ ნახეთ, ძალიან საინტერესო ინტერიერია. თქვენი ხელით ქმნით მეუღლე გეხმარებათ ოჯახის წევრები, ინტერნეტში ნახულობთ. ზოგადად მე და მეუღლე ერთად ვარ ჩართულები ამ საქმეში, ის პროგრამისტია და ანუ რაც ახლა ფოტოების დამუშავებას ჩემი მეუღლე ამუშავებს. აუცილებლად საჭიროა. იგივე ხანგრძლივი პროცედურა არის ფოტოების დამუშავებას და საპასუხისგებლო, იმიტომ რომ როცა ხება მე თუ ახალშობილის ფოტოსესიას ძალიან პატარა წვრილმანი დეფექტები აქვს ბავშვებს, ვითომ ხილავი, მაგრამ ფოტოში რო ადიდებ, სიცითლეები არის, პატარა ბუსუსები არის და ფოტოშოპი, მაგის ფოტოშოპი, მაგას ჩემი ქმარი აგვარებს. რაც შეეხება დეკორაციებს, ყოველდღიური მუშაობის პროცესში მილიონი იდეა იბადება და მოდის და რაღაცებს იძიებ, პოულობ, რაღაცებს უკვეთავ. ჩემი ხელითაც შემიკერავს რაღაცები, უკვეთავ, გამოწერითაც ვიწერ რაღაცებს. ეს ციფერთვალა ანგელოზი ლამაზმანი რა მომეწერა. ეს ჩემი გოგონა არის. ვიცი და რასაკეთებს ფოტოს. ზოგადად ჩემი ფოტოგრაფობის იდეა აქედან მოვიდა, ჩემი გოგონა რო დაიბადა, მას ვიღებდი ფოტოებს, ეს იყო ჩემი ჰობი. გადაღებულ ფოტოებს უბრალოდ ვტვირთავდი სხვადასხვა საიტებზე, ფოტოგრაფის საიტებზე და რამდენიმეჯერ ფოტო გახდა, ხან დღის ფოტო, თან ჩემი შვილის ფოტო, იმიტომ რომ სხვა რამეს არ ვიღებდი. Ну, ისეთი ლამაზია. ხან ფოტოგრაფარ ჩეული გახდა და ამან რაღაცა ბიძგი მომცა და ნელა-ნელა გამვითარდი. მე კიდე ბიძგი მომცა, რომ შვილი მომინდა ძალიან ელეგანტურია და მოდი გადავინაცვლოთ სცენისკენ. ვინ არის ჩვენი შემდეგი პატარა ბაია, რომელსაც უნდა გადაუღოთ ფოტოები. რო გამოვაი, ვაი, აი. ვაიმე, ეს ჩემი შვილი დაძიმია, შეიძლება შეასაწევოთ. აი, ჩვენი შემდეგი ფოტოსესიის მონაწილე. ფაქტით მოვიდა თვითონ. ეს დედამ შეურჩია ეს ფორმატი თქვენ. დედა ჩაცმული იყო, მე გავხადე, დედა ჩაცმული მე გავხადე. მოდი, აბა როგორ მოვა. ეს პატარა პოზიციებს ძალიან უხდება შიშველი ფოტოები. და როგორ მყარა დგას ფეხზე 8 თვის არის რამდენასაც მე ვიცი, ხო? აბა ახლა ნახოთ ამ ხელა ბავშვ როგორ შეძლებს რომ გააჩერო. ცოტა უკმაყოფილო სახეა. აი მე დათუნია, ნახე? ეხლა საჭხიალო ქონდა მომზადებული. აი აგერ არის მე მოგიტანთ თურმე ბავშვ, აი მანდარი. ისე რაც კარხასიაძეა. ისე მჭირდება დამხმარე ვინ დააჩხრიალებ. არა, მას არ დააკავოთ, უბრალოდ დაუჩხრიალეთ. რაღაცა მოწონს მე მგონი ეს თეთრი. რა ხარო, თავისი ასაკის. ეს არ ჭამო, არა. ეს არ ჭამო. ქიჭები გამოაჩინე. ეს ყველა ბავშვის? არა, მაგარია. ახე, პოზირებს სერიოზულად. აგა დაგიწეს ჩენი ბიჭი? გეყოლებათ, ადვილი იქნება ფოტოების გადაღება. ბატონო? სულ ესეთი პატარები თუ გეყოლებათ, ადვილად გადაიღებთ. უმეტეს შემთხვევაში 2 წლამდე ბავშვები მოყავთ ხოლმე. ნუ აბა ახლა ჩვენ ხელას ახარჩიზე. დანიკო, დაჯექი ეს იამონი. შეიძლება. მოეწონა. ეს მოეწონა, გაგიჟდა ამ თეთრზე. ოი მე პატარა. კაია, ლამაზია. ცოტა ყალი. ზობიკო შენ ფოტოშოპით მოგაცილებენ მე. მე მედია ჩამომაშორებ ფოტოს. ეხა სხვა დაუშვა სხვა პოზა ან ჩაწვეს ესე ძალამაზი ჩასაწოლია. ეს უკვე ხელა ასაკის არის, შეიძლება არ დაწვეს. დაწვება თუ არა, ამის გაჩერება უფრო რთულია ეხლა. რთული არა, უბრალოდ ეხლა ეს შეიძლება ფიქები. კარგი, მოდი შემდეგი გადავიღოთ, ხო? შემდეგი დეკორაცია? კი, შემდეგი დეკორაცია გადავიღოთ. კი ბატონო.
მოდი შემთანო. ქანუშკა საყარლუშკა. ნახე ორი ექსპონატი ის რა არის აბა. მოდი დაგაგრებო ხა მოდი შემთან. ჰმ. მოედი ეს ექსპონატი. აი ლელა ერთი წუთი. უკვე გამზადებული დამუშავებული ფოტოები ახლა ჩვენს წინაშე ხო? დიახ. ვაი მე რა ლამაზია. ძალიან სასიამოვნო იქნება ესეთ ბავშვთან მუშაობა. ის როგორ ზიშეხედე? როგორ ზინავს ეს დაძმა არის. ეს ახალშობილი ახ დაძმარია, ახალშობილია. ეს პეპელა. ეს გაირთული გასაჩერებელი იქნებოდა. შენი ფოტოები სად არის? ძვირფასო. ვაი მე, სოფიკო შეხედე. ფოტოშორის ძალიან რთულია ერთი წლის დაბადების წლის განაღება ბავშვებს, იმიტომ რომ ყველას გვინდა რომ ბავში მაქსიმალურად მხიარული იყოს, პოზიტიურ განწყობაზე იყოს, როგორც წესი უცხოობენ იმ პერიოდში. და ლამის ჭერამდე ხტუნავ და ვართობ ანუ თელი დღე გჭირდებათ ალბათ რომ ბავშვი მიიჩვიო 2-3 საათი ყველა ვარიანტი გჭირდება. ასე იგი რა სწორედ ეს რაც ნახულობთ გონია რომ ძალიან მარტივია ბავშვი მარტივად დავაძინებთ გადავიღებთ თუმცა ყოველ ძალიან ასეთი განსხვავებით მოდიან მშობლები რომ აი ახლა 9 საათში 1-2 გადავუღეთ და მაგრამ თუმცა ეს არის სრულყოფილი ფოტოსესია თავისი ყო და ეს პატარა მსახიობები ამას მშვენივრად იტანენ. ოჩა ტაში ერთი წლის განმავლობაში რამდენიმე ფოტოსესიას როცა ახალშობილი მყავს, მხოლოდ ერთი ფოტოსესია იგეგმება. როცა აი 40 დღის ზევით ბავშვები არიან, უკვე ორი. ანუ ელენესთვის ერთი კონკრეტული დღე არის გაიგე თქო. იმიტომ ვერ გავთვით როგორ წავა ფოტოსესია. მე თავის ხელს ჭამს გამალებით. მე მგონი მონშივდა და ეძინება. და ეს როგორ პოზირებს შეხედეთ? არ დაამთავრა პოზირება, ახაც პოზირებს. აჰა, მოდი გავიწავოთ ფოტოს. ძალიან მაინტერესებს. ულამაზესი მორთულობა შემდეგი. ამას შეხედეთ. ვისურათ შემდეგს? სანდროს. სანდროს. აი მე ვინ მოვიდა. ელენე ნახები როგორი სანდრო მოვიდა. ძალიან მოსახერხებელია ხათუნასთან ერთად დამხმარები მოვიდნენ, რომლებიც უცებ ცვლიან დეკორაციას და გვეხმარებიან. საჭრიალო ჭირდება ისე. აი მე. აგერ არის აი. ძალიან ლამაზი დეკორაცია. სანდრო. სანდრო რა კარხასია. ინე გვერდში დაუდგეს ბავში ინე გვერდში. ვაი ვაი აი არ გაგოვარდეს. სანდრო. რა? სანდრიკო. იქითკენ. სანდრო, სანდრო. რაო, სანდრო. რაო. ანუ სადა წინ მოდი რა შენ წინ. რაო, არა უშავს ფოტოებს. აი რაო, სანდრო, რაო. სანდრიკო. სანდრიკ. სად ჩასვეს და? რაო, სანდრი. სადი ხარ? ბედნიერია. სადა ხარ, სანდრო? მოწონს. ხო. კაია, დაგაპატიმრე ეს. სანდრო არის ძალიან ჭკუამხიარული ბავში. სანდრო, აი არ არის შემთხვევები რომ დეკორაცია გადმოაგდო, გატეხა, წალი და აქცია რაღაცა. კი, ძალიან ხშირია. სპეციალურად სტუდიაში მაქვს სათამაშები სუპლასმასის, რომ ნაკლებ მწვევადი იყოს. და ეს ტანისამოსი ვინ უშოვა სანდროს რო არ მითხრათ? საოცარი კომბინაცია აქვს. მოახსოვინე. გოგოებიც რა შემოვერტენან ერთი გოგოც სანდროსთან ერთად რო გადავიღოთ. ნახოთ ორი. ნინი. ნინი მოდი აბა და ბიჭებიც რა შემოვერდნენ და კოლექტივი ფოტოს გადავიღეთ. ყველა ერთად გადავიღეთ. ხეთი წამოდი. მოდი ესაც დაიძინა ამან. მიდი აბა გახლავდაიძინა. მოდი ყველა ერთად გადავიღეთ. ერთად გადავიღეთ. ამას შეხედე. მერე დაუჯექი სანდროს ჩაიხსნა. აი ასე. არ გადმოაყირა ოს ოს სანდრო. ძალიან ლამაზი ფოტო გამოვა. და არღვია დეკორაცია. არავშავს. ის როგორ წაერთო. აბა დაშედო. აბა ყველა ერთად სანდრიკოს ეგრევე რო ხარია. ვაი. ეს რა დღეშია? კაცურაი მას. ნახე. სანდრიკო ბავშვებო. აუ დეკორაცია დაარღვიეს, საფებად დაშალეს. პირში არ ჩაიდო. მე მგონი ძალიან კარგი ფოტოსესია გამოგვივიდა. ბავშვებმა ხელი შეგუწყეს, არიწუდეთ ირას, არიწუწუნეს. ელენე? რა თქმა უნდა, ესეთ პატარა დროში რთულია სრულფასოვნად ვაჩვენოთ თქვენი შრომა, მაგრამ მე ვფიქრობ მაყურებელს დარჩება შთაბეჭდილება თუ როგორ ხდება ეს ყველაფერი და მე ვფიქრობ არა, ერთ ჩვენ მაყურებელს გაუჩნდება სურვილი რომ მოვიდეს თქვენთან. რა ვიცი, პატარა შვილი რომ მომინდა ფაქტია. ყველა შენ გადაცემაზე შეგზემა მოხრულად ვარ. ეს კი უკვე ვიცი რომ შვილი მყავს. ოღონდ ლელა დეკორაციის ერთ-ერთი ფოტოსესიის ერთ მონაწილე ისეთი ღონიერია რომ ძლივს უმკლავდები რომ ვიჭე რომ არ გადმოაყირაოს თავისი მეანად დეკორაციანად ჩვენი პატარა გადაცემის მონაწილე და ცოტა ჩქარა გადით რეკლამაზე თორე უკვე გამიჭირდა მართლა რეკლამის დროა დიდი მადლობა ხათუნა რომ მოხვედი ამ პატარებსაც ძალიან დიდი მადლობა ბავშვებო რომ დაგვეხმარეთ ელენიკო მადლობა ელენა ბოლობო აა ჩვენ რეკლამის შემდეგ ძალიან საინტერესო თემი დავბრუნდებით დაგველოდეთ მადლობა The
დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. Ძალიან საინტერესო თემაზე მინდა რომ ვისაუბროთ, მაგრამ მანამდე გოგოებო თქვენ კითხავთ ბავშვობაში, ეზოში ბიჭებთან თუ გიჩხუბია? რამდენჯერაც გინდათ? მე მითუმეტეს გიჩხუბობთ, მაგრამ მეგობრობდით. მე დღესაც უფრო მეტი მყავს ბიჭები, მეგობრები, ვიდრე გოგონები. მაგრამ ძალიან ხშირია ხოლმე კამათი და ჩხუბი. მე მყავს, ну, იცით, წყუპისცალი ძმა და ну, ერთი ასაკის როცა არის გოგო და ბიჭი, მითუმეტეს ძალიან. კონფლიქტის გარაშე გარდაუვალი ალბათ. სერიოზული ჩხუბები, კამათები, გარჩევები თითოეულ თემაზე, ძალიან ბევრი საუბარი და ну, იმიტომ რომ ალბათ ჩვენი მშობლები გვეხმარებოდნენ ცემეტყებაზე, არ გადავდივარ. არ გონიათ. ფილა, მაგრამ იმდენად ხელჩართული. მაგრამ ბევრიც არ აკობდა. ენა იყო ჩართული. ენა ჩართული ბძოლა. ჯობდა ალბათ ხელჩართული ყოფილიყო. ჩვენი ექსპერტები გახსოვთ წინა სეზონზე, ჩვენ შევეცადეთ რომ შეგვეცვალა ცოტა ეს რუბრიკა. მათ დამოკიდებულება გვინდა ვნახოთ სხვადასხვა თემასთან დაკავშირებით. მათ ვაჩვენეთ ძალიან ცნობილი ვიდეო ბავშვების ექსპერიმენტი. თუმცა მე მინდა ფსიქოლოგი მოვიწვიო, მანამდე. ესე სანამ მოიწვიო, მე მგონი ძალიან საინტერესო იქნება მაყურებლისთვის. როგორც ფიქრობ, საინტერესოა როგორ ეპყრობიან პატარა ბიჭები პატარა გოგონებს. ალბათ ნაწილობრივ ეს განსაზღვრელია თუ როგორ მოექცევია, როგორ პატივსცემენ ისინი სამომავლოდ გოგონებს. არ ვიცი, შეიძლება ვთქვი. ამას გავარკვევთ ფსიქოლოგისგან, რომელიც დღეს ჩვენთან სტუმარად არის. კიდი მაყაშვილია ჩვენი სტუმარი. მოგზანდით, შეიძლება დიდი მადლობა მობრძანებისთვის. მოგესალმებით, ბატონო. ძალიან საინტერესო თემაა. ხარია დიდი ხანია ხო აპროფილვარ და რაღაცა საინტერესო მაქვს. ჩვენ გიხარია თქვენი სტუმრობა. აი გვინდა გავარკვიოთ და მშობლებს მივცეთ რჩევა თუ როგორ აღზარდონ და რა განსხვავებებია გოგოს და ბიჭის აღზრდაში, მაგრამ მოდი მანამდე ვნახოთ სიუჟეტი, რომელიც ჩვენ მოგამზადეთ. ნახოთ. სიმტომ და პიცის გამოვიდეს პიცის ცხოველი, იმიტომ რომ უყარს პიცა. ეს კი მარტინა. ე მარტინა. სალამაზი გოგო. ეხლა მოიფერე ფალე უნდა გარიცა. ფრაიჭანე. უნა ბოკაჩა. სახეები მიიღეს ასაყვალიერად. დაარტყი ძლიერად. მოწებეს ლამაზი გოგო რაღაცა მოეფერე და უცებ დაარტყი. არა. ჩელადო. ნო. მაგას ზოგიერთი არ გააკეთეს არ დაასახელა. იმიტომ რომ ის გოგოა, მე არ შემიძლია ამას გაკეთება. იმიტომ რომ შენ უფლება არ გაქვს დაარტყა გოგონებს. რატომ? იმიტომ რომ მე კაცი ვარ. აი მართალია, ესენი კაცები არიან. ანუ, ხო. დამთავრდა. მოგეწონა? დამოგეწონა. ეს ვიდეო მისთვის საჭირო რომ არ უნდა დაარტყა გოგოს და უნდა ენეგობრო. ჩვენი ცნობ ბიჭებს რომ გაიცეს ასე იქცები. არა. ისეთი ვიდეო იყო რომ მართლა ესე უნდა მოიქცნენ ბიჭები, იმიტომ რომ რა რაღაცა რო შეაფასებს და რო იყურო ესეთი ლამაზი, ესეთი ლამაზია და მე არ უნდა დაარტყა და არ უნდა მიეყენო მას შეურაცხყოფა. გოგოს რა უნდა დაარტყა? აბა რა. გოგოს რა უნდა დაარტყა? ჩვენი ახალში ხანდახან ჩემი ძმა ჩემ დაიკოს რატკამს. ცე? ხა ზოგადად რო ვინ უნდა ასწავლოს ბიჭებს ეს და სადაც სწავლიან შენი აზრით? ყველგან.
სკოლაში, მშობლების სახლში, ბაღში, ყველგან ასწავლიან. მე რომ დავინახო რომ გოგოს ვინმე ურტავ, მე ჯერ მივიდოდი ვეტყოდი რამეს მოარტყავ მეთქი და შემდეგ კიდე თუ გაუარესდება მდგომარეობა უკვე ადრე გოგონებს არასდროს უფლებას თავის ადრის გამოხატვის და ეხლა ბიჭებმა ისიან რომ ეს არ შეიძლება და ყველანაირად ცდილობდნენ რომ გაუფრთხილდნენ გოგოებს და ეს მე ძალიან მომწონს. მე და ჩემი ძმა გოგოს არ ვარტყამთ ეხლა ამას ეს ხო ნაზია და გოგოს ხო არ უნდა დავარტყოთ. მე თუ კაცი ვარ და ძალა მაქვს და შემიძლია რომ რაღაც გავაკეთო არ უნდა დაუჩაგროთ პატარები ან გოგოები. ცოტა შეიძლება ბიჭმა ესე გოგოს აი ნაზად რო დაარტყოს, მაგრამ ახლა მაგრად როგორც კაცები კაცებს წევენ, ეგრე არა. მართლა მეც დაალოდების წინააღმდეგი ვარ. კარატეზე რომ დავდივარ, კი არ ვცხუბობ, როდესაც იქ მეუბნებიან რომ მე არასდროს არ უნდა დავისყო თვითონ ცხუბი და თვითონ კარატე თავდაცვა და არა ხუბთან ხუბი და დედას შვილი რო გააბრაზებს დედას შეუძლია შვილს რო დაარტყას მაგრამ ბიჭმა გოგოს რო დაარტყას ეგ არ შეიძლება მე არასოდეს არ დავიწყია და არც დაარტყა იმიტომ რომ კაცი ვარ ძალიან საინტერესო მოსაზრებები აქვთ, მე ვფიქრობ ბავშვებს, თქვენ რას ფიქრობთ ამ თემასთან დაკავშირებით? მე ერთი უნდა ვთქვა, რომ ძალიან მომეწონა თვითონ ის ჩაწერილი სიუჟეტიც და თქვენი ექსპერტებიც, რომლებიც გამოყენილები არიან. ჯერ ერთი ძალიან ისეთია, მაღალი გოგონა და უფრო პატარა ბიჭები, რომლებიც ამას აქვს მნიშვნელობა. არა, იმიტომ რომ იცით ზრდა ჩვეულებრივ, აი სწორედ ამ ასაკში გოგონები უსწრებენ, თანატოლი გოგონები უსწრებენ მაღლები არიან. უფრო ჩამოყალიბებული რომ მარტო ფიზიკურად კი არა გოგოები გონებრივადაც და უფრო ნიჭიერები არიან რამდენიმე პროცენტით დასაწყისში. აი 12-14 წელს მერე როცა უკვე სქესობრივი მომწიფება იწყება, მერე უსწრებენ უკვე ბიჭები. ანუ განვითარების პროცესი დროში აცდენილია და არა ძალიან კარგი. ჩვენი თემა დღეს მაინც არის აგრესია, ძალადობა ბავშვებში. რამდენად გამსაზღვრელია აი ამ ასაკში ბავშვი თუ არ არის მოძალადე, არის შესაძლებელი რომ ცხოვრების განმავლობაში ის ჩამოყალიბდეს როგორც ჩვეულებრივი ჩაგრული მამაკაცი. იცით, აი ეხლა მე ზუსტად აი ამ სიუჟეტთან დაკავშირებით მინდა ესეთი ორი ტერმინი შემოვიტანო. ეს არის მორალური გრძნობები და მორალური მსჯელობები. დიახ. მორალური მსჯელობები ეს არის როცა მე ფორმალურად რაღაცა ვიცი, ქალს არ უნდა დავარტყა. ხო და ასე შემდეგ. და მორალური გრძნობები ეს არის, როდესაც მე მართლა განვიცდი, რომ ის არის ნაზი, ის არის დაუცველი, ის არის მშვენიერი და ხო, ხო, რატომ არ უნდა დაარტყა? იცით რა, ისევ არ არის ეს გრძნობა, გესმით და არალოგიკა. და აი ამ სიტუაციაში სწორედ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს აი ამ განსხვავებას. ანუ მე მომწონს და ამიტომ არ დავარტყა. იცით რატო? იმიტომ რომ ნახეთ, უფროსი ადამიანი ეუბნება დაარტყი. ანუ პასუხისმგებლობას თითქოს აცილებს, ხო, რომ მე გეუბნები შენ რომ დაარტყი და ჩვენ ვიცით ესეთი ძალიან ცუდი ექსპერიმენტები, როდესაც დასრულე ადამიანებიც კი როცა პასუხისმგებლობა არ აქვთ, ნუ ძალიან დამსჯელობით ღონისძიებებზე მიდიან ხოლმე. უფრო მარტივად მიდიან. კი. და აქ ბიჭები ჩერდებიან და ისეთი აი კონფუზია აქვთ ნამდვილი გრძნობითი ემოციური კონფუზი და მერეღა მოდის აზრი რომ არა მე არ უნდა დავარტყა იმიტომ რომ ის გოგოა იმიტომ რომ ის ლამაზია საერთოდ სიტუაციაში ემოცია მოდის პირველი. ხო, მაგრამ ეს ბავშვებში და შესაძლებელია რომ მათ შეიცვალონ ეს თავისი დამოკიდებულება გრძნობა და ჩამოყალიბდნენ ჩაგრულებად. თუ რახან ამ ასაკში ისინი ასე ლოიალურად და სიყვარული და გრძნობით უყურებენ ქალებს, ეს იქნება მთელი ცხოვრების განმავლობაში ასე. იქნება. ყოველ შემთხვევაში თუ ემოცია უკვე ჩამოყალიბებულია, თან საქმეც ეს არის, რომ უნდა ემოცია. ანუ უნდა უყურდეს. ანუ მორალური ემოციები ჩამოყალიბდეს. ისინი ჯერერთი უფრო სწრაფია და სიტუაციაში უფრო ქმედით უნარიანებია და მეორე ის არის ძალიან კარგი საფუძველი იმისათვის, რომ ამაზე კარგად დაშენდეს სხვადასხვა ლოგიკური მსჯელობები, მაგალითად ისეთი სრულიად ევიდენსი, ასე ვთქვათ, ფაქტობზე დამტკიცებული, რომ გოგონებს კანზე უფრო მეტი ნერვული უჯრედები აქვს და ამიტომ
მათ მიერ ტკივილის განცდა უფრო მძაფრია, ვიდრე ანუ თუ ბიჭი ბიჭს ეჩხუბება, მათი მდგომარეობა თანაზომადია, ხო? ანუ ხო, თუ ქალს ისეთივე ძალით ურტყავს, ქალი უფრო მეტად მკივნეულად განიცდის რეალურად, ობიექტურად ამბავს. აი, ძრა, შეიძლება იყოს დაუშვათ, მოსწონთ ამ ბავშვებს ეს გოგონა და არ ურტყავენ, ამიტომ შეიძლება ეს იყოს მიზეზი. არ მომწონს და დავარტყავ, თუ არ მომწონს. ეხლა ამ შემთხვევაში გოგონა მართლა მშვენიერია და ესეც მუშაობს, მაგრამ რომ არ იყოს მშვენიერი ბავშვი ყველა ამაზია, მაგრამ იცით რა შეასაქმე, რომ მშვენიერება არ დავინახოთ მხოლოდ ქერად გრძელ თმაში, არამედ დავინახოთ აი იმ ნიუანსირებულ ელემენტებში, რომელიც უნდა იქნეს დანახული. აი ეს არის პასუხისგებელი ამაზე, ვინ არის შვილს ვინ უნდა ასწავლოს, რომ აი ამ ქერად მის მიღმა კიდევ დგას სხვა არსება, რომელსაც გაფრთხილება სჭირდება და დაცვა სჭირდება. ეს ეს კონკრეტული შემთხვევაა, თორე ზოგადად ჩვენ გვაქვს სკოლაში კურიკულუმი. ჩვენ ყველამ ვიცით, რომ ბავშვებმა უნდა ისწავლონ ეს ნაწარმოები, ის რა ვიცი მე რაღაცა გეოგრაფიული მდებარეობა, ეს თარიღები. არსებობს ფარული კურიკულუმი. დიახ. ფარული კურიკულუმი, რომელიც ამ ყველაფერთან ერთად ყოველდღიურად, აი დედის რძესა ვითორო, ხო გესტიყა რა? პირველი მშობლების დამოკიდებულება ერთმანეთთან. ხო, აი ეს რომ მარტო გრძელ თმაში არ არის, რომ ის უფრო ვთქვათ დამთმობია, უფრო მეტი ზრუნვა შეუძლია. ხო, ანუ აი გოგონების ძლიერი მხარეების კარგად წარმოჩენა. იცით რა, ეხლა სიუჟეტში ეს გოგო არის უცხო ნაზი რაღაცა პრინცესასავით თუ ამაზი, მაგრამ სკოლაში როცა ყოველდღიურობას ვაწყდებით, იქ არის ბავშვები გოგონები, რომლებიც ბიჭივით აღვიქვამთ უკვე ამ კლასელებს. აი ამ შემთხვევაში მით უმეტეს ამ გოგომ არაფერი დაუშავა ამ ბიჭებს, მაგრამ როცა უკვე წაკამათება იქნება ის გააგმი ბიჭი ის გამბიჭი, აი ამ შემთხვევაში უკვე როცა კამათი იქნება, აი ამ შემთხვევაში თუ შეძლებენ და იგივე გადაწყვეტილებას მიიღებენ. აი ნახეთ, შეიძლება გოგონაც გამომწვევი ქცევის მაგალითად. ძალიან ბესიკო იქნება გამომწვევი. ანუ ისახურებთ ეს. ხო. არა. აი ნახეთ რა შეესაქმე. აი იქ თქვენი ერთ-ერთი ექსპერტი, ნუ ამბობს ძალიან ნიშანდობლივ ფრაზას. ის ამბობს, რომ დედამ შეიძლება სცემოს ბავშვი, დედამ შეიძლება სცემოს ბიჭი, ხოლო ბიჭმა გოგო არ უნდა სცემოს. არადა სინამდვილეში დედაც ქალია, ხო, ქალბატონია. აი რატომ გაუჩნდა ეს იდეა? შეიძლება დედამ დაარტყა ერთ-ერთი ორჯერ. არა, ხო, და მაგაშია საქმე, ის ესია აღზრდილ და ეს არის ფარული კურიკულუმი. ფსიქოლოგების აზრით ეს ნორმალურია, რომ შეიძლება, ვთქვათ, როცა ბავშვი დაიმსახურებს, აი 1000-ში ერთხელაც ძალიან მინიმალური, აი ესე ხელით შევეხოთ ბავშვს. იცით რა, ფსიქოლოგების რეპერტუარში იმდენი დამსჯელობითი კი არა, ხო? ხო, არა, მართლა და რა გარდაჭერს. საშუალება რომ უბრალოდ ეს არაეფექტურიც კია. კი, მაგრამ ხალდახან არსებობენ დედების კატეგორია, რომელსაც ნერვები აღარ ყოფნის და ერთი სული აქვს, რომ გააჩეროს. ესეთებიც არიან. რასაკვირველი არიან, რასაკვირველი არიან და აი, როდესაც ასეთი დედები არიან, ბუნებრივია, რომ მათ შვილებს სადღაც ექსტრემალურ სიტუაციაში აუცილებლად უღალატებთ, თუნდაც სკოლაში კარგად ჩაბეჭდილი, ასე ვთქვათ, დებულებები, დებულებები, ხო, რომ არ შეიძლება, რა ვიცი, თუნდაც ლექციები, იმიტომ რომ გესმით, ემოცია პირველადია. მაშინ თუ არსებობს რაიმე ფორმულა, რომელიც უნდა დაიცვას ყველა მშობელმა, დაუშვათ პირობითად ფორმულა, რომ არ იყოს ბავშვი მჩაგვრელი, იყოს დამთმობი და არ დაეს განსხვავება თქვა გოგოსა და ბიჭს შორის. ისევ დედას განსაკუთრებით, იმიტომ რომ როდესაც იქ мама უპირისპირდება, აქ ისევ мамаკაცური ასე ვთქვა დაპირისპირების ამბავია და ჩვენ ვიცით შვილთა და мамаთა და შვილთა ბრძოლის ეს რაღაცები. დედა, ხო, ჯერ ერთი ქალები ყველა უფრო მეტად ვერბალურები ვართ, ანუ ჩვენ უფრო გვეხერხება საუბარი. კი, ფიზიკურზე გადავდივართ, თუ გადავალთ უკიდურეს შემთხვევაში. ამიტომ აი ეს დედა, რომელიც თქვათ თავისთავად დააფიქსირებს, რომ მე სადღაც ნერვმა მიღალატა, ხო, და მე ეს გავაკეთე, აი თავისთავზე უნდა იმუშაოს პირველ რიგში. ნუ როგორც ყოველთვის ყველა შემთხვევაში პირველ რიგში დედა. ამ შემთხვევაში მართლა мамаმაც უნდა მიიღოს მონაწილეობა, რომ თქვათ როცა ვზდით ბიჭს, мамаმ როგორც мамаკაცმა ასწავლოს, რომ ჩვენ ვართ სხვა სქესი და ეს დედროფიტის ქესი არის განსხვავებული, თუნდაც თქვენ რაც თქვით, კანზე გოგოს აქვს სხვანაირი რეცეპტორები და სხვანაირად უნდა მოვექცეთ ქალს. იცით, აი ისგან იქნება უფრო კარგად გაიგოს. ათაშორის, აი ნახეთ როგორი სიტუაცია იქნება. ეს ის ასაკია, ეს თქვენი ასაკი, რომელიც თქვენა ჩვენი ექსპერტები. ეს ხო ექსპერტების და თვითონ მონაწილეების სიუჟეტის. როდესაც ჯერ კიდევ სქესთა შორის ურთიერთობა პირველ ადგილზე არის გამოსული. ანუ ჯერ ჰორმონები ამოხეთქილი არ გვაქვს ორგანიზმში, დიახ. მაგრამ სამაგიეროდ არის მეორე ამოცანა.
ჩამოვაყალიბო ჩემი სქესობრივი იდენტობა. Არასექსუალური განვითარება, არამედ სქესობრივი. Ანუ ბიჭი ვარ და რას ნიშნავს რომ ვიყო ბიჭი? ამიტომაც ბიჭები უფრო მეგობრობენ ერთმანეთთან. გოგოები ერთმანეთთან. რატო? იმიტომ რომ მათ ერთმანეთი სჭირდებათ. სჭირდებათ იმისათვის რომ ეს ნორმატიული სივრცე შეადგინონ. ხო? აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია. სხვათა შორის აი გოგონები და ბიჭები რომლებიც ამ ასაკში უფრო მეგობრობენ საწინააღმდეგო სქესთან, თითქოს ხო კარგია რა? არ არის ეს კარგის მაჩვენებელი. რატო სხვა უნარები უყალიბდებათ? არა, არა. იცით რა შეასაკმე, რატომ ხდება ეს? ესე იგი, ის თავის სქესთან ვერ ამყარებს. იმ მოთხოვნებს ვერ პასუხობს და მიდის. აი რა უნდა ქართ შობელმა? მიდის, სადუნდა წავიდეს სხვაგან. მაგრამ ეს ბიჭმა შეიძლება გააკეთოს. აი შობლებს რო ვურჩიო, რა უნდა გააკეთოს? ბიჭთან, აი ბიჭი როგორ უნდა აღზარდოთ და გოგო, განსხვავება ხა უნდა იყოს, რა თქმა უნდა. ეხლა მე ყვებოდი რომ მე და ჩემი ძმა ერთად ვიზრდებოდით ერთი ასაკის და ალბათ ჩემი შობლები რაღაც განსხვავებას რა თქმა უნდა აკეთებდნენ, თუ როგორ უნდა მოემართათ ჩემთვის და როგორ ბიჭისთვის. აი რა უნდა გააკეთონ და დაიცვან ოქროს შუალედი რო ვთქვა ბიჭი არ დაიჩაგროს და გოგო პირიქით წინ არ წამოიწიოს. აი როგორ უნდა შევძლოთ შობლებმა რა წონასწორების ბალანსის დაჭერა. ერთით რა, მე ვფიქრობ, რომ აქ მაინც ზოგადი ტენდენცია დასამუშავებელი, ზოგადად არაძალადობა და არაძალადობა ქალის მიმართ. აჰა. არა კონკრეტულად სქესების მიმართ. ხო, იმიტომ რომ ნახეთ, იქ ერთ-ერთი ბიჭუნა ამბობს, რომ მეო აი თავიდან ესე იგი ვეტყოდიო რომ ნუ სემამ გოგოს, მაგრამ თუ ის არ გაჩერდებოდო, მე რა გადავიდოდი მუშტიკრივზე. ხო. ანუ ხო გესმით, თუ მომავალზე და შორეული პერსპექტივით ვიმსჯელებთ. მე მგონი მასე უნდა ვიმსჯელოთ. მაინც საჭიროა რომ მაქსიმალურად ამოვწუროთ რესურსი იმისა, რომ ქონდეთ ის სოციალური უნარები და ეს უნარები, ეს არის დიდი კომპლექტი. მე მგონი განათლება არის სოციალური უნარების განათლება, უფრო აი მართლა ესეთი კურიკულუმი, რომელიც გათვლილი არა მარტო ცოდნაზე. ცოდნა არა, უნარები. სტატისტიკის მიხედვით 70%-ზე მეტ ქალს მიაჩნია ნორმად, როდესაც მისი ქმარი მხოლოდ იმიტომ ურტყავს, რომ კარტოფილი არ არის სათანადო ჩემწვარი. ან კვერცხსაკლია მარი. 70%-ი მგონი ძალიან ბევრი. არა, ესეა, მართლა ესეა, სამწუხაროდ. ანუ სანამ ჩვენ არ გამოსწორდებით, ალბათ არაფერი ნორმა არ ექნება ჩვენ შვილებს, სამწუხაროდ. ეს მარტო ამ საკითხთან დაკავშირებით. ეს მათი ბრალი არ არის. ხო, რასაკვირველია, ნამდვილად არ არის მათი ბრალი. სამწუხაროდ. შევეძებოთ შეცდომები და უკვე მერე ჩვენ თუ ამოსწორდებით, ჩვენი შვილებიც გაიზრდებიან ისე, როგორც სიუჟეტში ნახეთ ბიჭები, ისინი ვერ ურტყავენ გოგონებს, იმიტომ რომ მოსწონთ. და პირველ რიგში ვერ უტ, ანუ ქმედებაში ვერ აკეთებენ და მერე მოაქვთ არგუმენტი. მერე. ხო, ანუ მთავარი ისაა, რომ აი ეს პირველი უკვე გაჩერდეს, ხო, ეს ქმედება გაჩერდეს. და ეს რაღაცა დევს ძალიან ღრმად ემოციებში. და ეს არის მენტალიტეტი, გასდა მაგალითი. ისე რა, ქალოტანო ქეთი, მე ძალიან ხშირად გამიგია, ჩემ მეგობრებს ყავთ სკოლის მოსწავლე ბავშვები და ძალიან დიდი აგრესიაა სკოლაში. ბავშვები აბსოლუტურად განსხვავებულად უდგებიან ჩვენთან შედარებით. ძალიან ბევრჯერ მსმენია, რომ არა მარტო ბავშვებთან, არამედ თქო მასწავლებელთანაც უფრო აგრესიულად, უფრო თამამად, უფრო მოთხოვნით არიან, რომ როგორ მიბედავ, აი ესეც შეიძლება მასწავლებელს მიმართო. და ძალიან ხშირია ჩხუბები კამათები სკოლაში. სკოლაში გადაყავთ ამის გამო ბავშვები. აი როცა მშობელმა ვთქვათ, მე ვიცი რომ ძალიან ხშირად მირეკავენ, მიბარებენ სკოლაში, რომ ჩემი შვილი არის აგრესიული, ურტყავს გოგოსაც, ბიჭსაც. აი ამ შემთხვევაში მშობელი როგორ უნდა მოიქცეს, როცა ის თავიდან ვთქვათ, ვერ მოახერხა და თავის შვილი არის უკვე ასეთი აგრესიული. ეცეთ თანდათან ასაკთან ერთად, აი მე ვახსენე ასერტიული ქცევა. რასაკვირველია, ჩვენ უნდა გქონდეს უფროსებს, მაგრამ ჩვენ უნდა მათაც მივცეთ საშუალება, რომ გქონდეთ ასერტიული ქცევის განხორციელების საშუალება. ანუ მათ შეეძლოთ თავისი პოზიციის დაცვა. შეიძლება ჩავერთვები, მე ყავს 12 წლის შვილი, რომელიც მართლა კარგი გაზრდილი, ძალიან ძლობიანი, კულტურული ადამიანია, მაგრამ ერთ-ერთმა მასწავლებელმა მითხრა, მე რო ეს გამებედა ჩემი მასწავლებლისთვისო, ოდესღაც ალბათ არ ვიცი რა მოხდებოდაო. ანუ იმან სითავხედე კი არ გამოავლინა, თავი დაიცვა სათანადო ფარგლებში კულტურში. აი ზუსტად ამას ვამბობ. ამაზე უფროს უნდა კონდეს ძალიან შვიდი და შეიძლება მაყოფილი რეაქციაც. ადეკვატური. ხო, რომ ის ეხლა მე ამას მეუბნება, ანუ მსჯელობის საგნად გამოვა. და ეს იმას ნიშნავს, რომ ცოტა ხნის მერე ის არამოფეთქდება და რაღაცა სრულიად საშინელებას, აი შუშებს არ ჩაატრევს და მე არ ვიცი რატომ ჩავარდი სუბლიმაცია არ ხდება ამ თავის საქმეში. მართლა არ ეცოდინება რატომ ჩალეწა სკოლის ფანჯრების შუშები. იმიტომ რომ მასწავლებელმა მაშინ როცა მას ქონდა მცდელობა დაელაგებინა თავისი უკმაყოფილება, უთხრა რომ დადე ახლა შენ რა რაღაცა, ხო?
ეგამაკლია მე ახლა შენ ჭკუა მასწავლე და რაღაცა. მაგრამ ანუ აი ეს ყველაფერი რაც თქვენ ჩამოთვალეთ ხალხთან ქეთი ამის სიმბიოზი არის ის რომ არ მივიღოთ მოძალადე მე რე იმიტომ რომ თუ ეს ყველაფერი გარემო მშობლების დამოკიდებულება შერჩეული ის რასაც უყურებს ბავშვითიც ერთობარითიც არის დაკავებული სკოლა ანუ ერთი ფაქტორი ძალიან ძნელად განსაზღვრავს ამ პიროვნების ჩამოყალიბებას ეს არის რაღაცა მთელი ერთობლიობა უზარმაზარი ფაქტორების რომლითაც შემდეგ ყალიბდება ადამიანი იმიტომ რომ აგრესია ეს ხომ იცით ისეთი რაღაცა რომელიც არ შეიძლება მოვსპოთ მაგრამ არ შეიძლება მივცეთ სრული ასე თავარია мотиваცია გავიდოთ რატომ არის ბავშვი მოძალადე მე ყოველ აი ესეთ თემაზე როცა ბავშვებს ვსაუბრობთ მივდივარ იმ დასკვნამდე რომ ყველაზე მთავარი არის რომ მიუხედავად იმისა რომ ძალიან დაკავებულები ვართ ჩვენ მშობლები მაქსიმალურად ბევრი დრო გავატაროთ მათთან კარგად გავიგოთ თუ ვინ არიან რა უნდათ რა ხდება მათ მეგობრებში სკოლაში და ასე შემდეგ რომ ჩვენ ყოველ რაღაც პატარა არასტორმად ნაბიჯზე სწორი და ესეთი ფრთხილი რეაქცია გავაკეთოთ. და ზოგადად კონფლიქტი არ გადავაქციოთ აუცილებლად ძალადობაში გადასაზრდელ მოვლენად. ანუ ვიცოდეთ კონფლიქტის ღირებულება, იმიტომ რომ კონფლიქტი რა არის? ეს არის გამოთქმული უკმაყოფილება და სანამ ჩვენ სოციალური არსებები ვარ და სულ ვიქნებით, უკმაყოფილობები, ანუ საზღვრებთან დაკავშირებთ, ყოველთვის გვექნება. ხო, და იმას უნდა მუდმივი კორექტირება, როგორ? აი ესეთი მსჯელობი. დიდი მადლობა ხალხთან ქეთ საინტერესო. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის ჩვენ რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით ძალიან საინტერესო თემით თუ როგორ ამბობენ უარს ჩვენი შვილები პატარა ბავშვები ხორცის ჭამაზე და როგორ ხდებიან ვეგეტარიანელები დაგველოდეთ პირდაპირ ეთერში გადმოვინაცვლეთ სამზარეულოში, რადგან ყავს ძალიან საინტერესო და საყვარელი სტუმარი, მათე ბეგალიშვილი, რომელიც ვეგეტარიანელია, არც მეტი, არც ნაკლები და დღესა ესეც სამზარეულოში მოგვიწვია რომ გაგვასინჯოს ვეგეტარიანული უგემარი. ეხა გოგებო, რა კი დღეს ჩვენი შაინინა ავატარის და არ არის გადაცემაში, მე შევეცდები ისე ვერა, რა თქმა უნდა, როგორც შაინინა აკეთებს, მაგრამ მათეს დავეხმარო, მათ ძალიან საინტერესო და ძალიან გემრიელ კერძებს აკეთებს, იმედია მეც მასწავლის რამე და დღეს მათეს დავეხმარები, ვისი ვიქნები მისი დამხმარე. როგორ ახარ? კარგად. მათე ერთი კითხვა გამიჩნდა შენ ჯერ 8 წლის ხარ, ხო? არა. აბა. 9-ის. 9-ის ბოდიში. უკვე 9-ის. და ხარ ვეგეტარიანელი. რა საქში გადაწყვიტე რომ მორჩა ხორცის ჭამა და მე უნდა ვიყო ასე ვეგეტარიანელი? დაახლოებით 2 წლის ასაკში. 2 წლის ასაკში მიიღე ასეთი გადაწყვეტილება ყოჩახში. თან გააკეთე თუ გინდა რო ვარ დავკარგო. 2 წლის ასაკში უკვე გადაწყვეტილებებს რო იღებს ეს უკვე ბევრ რამეზე. 2 წლის ასაკშიც ასე ფიქრობდა, მაგრამ უნარი არ ქონდა რომ ეთქვა. 2 წლის ასაკში უკვე შეეძლო რომ გაეკრიტიკებინა, ეხო ხორცი და ეთქვა რომ არა, მე ხორცს არ შევჭამ. გვითხარი აბა რას მიირთმევ და რას არ მიირთმევ. თან მე მომეცი დავალება რამე რომ დაგეხმარო, რა გავაკეთე. რა რას გავაკეთებთ, მოდი დღეს რახან დავიწყეთ უკვე მზად სამზარეულოში. ეს რა არის, ხაჭო? არა, დაბალ კალორიანი ყველი. ყველი და ესა? ეს არის დაფხნილი ყველი. აჰა. და ურევთ ორი სახის ყველს ერთმანეთში, ხო? დიახ. მათი არის კულინარიით გატაცებული და უგემრიელეს რაღაცებს კერძებს სამზადებს და გვითხარი დღეს რას მოგვიმზადებთ მათ? დღეს მომამზადებ მექსიკური სამზარეულოს ბურიტოს და გავაკეთებ პიტას. პიტას. რა ბედნიერია დედა შენი შვილო. სადილსაც არაკეთებს ალბათ ყველაფერს დედასაც უმზადებ ხოლმე? თუ მარტო შენთვის ამზადებ. არა, ყველაზე ხშირად ვისთვის ამზადებ გითხარი? ყველაზე ხშირად ამზადებ ჩემი ძმისთვის. ვაიბე, რა ხელა შენ ძმა? ჩემი ძმა არის 16 წლის. აჰა, ნახე რა ბედნიერი. მაგრამ მათა ის რა მაინტერესებს, რატომ მიიღე ესეთი გადაწყვეტილება რომ გახდე ვეგეტარიანი? მეტყვი, ამას წლების სჭირდება და გამოცდილება და ბოლო-ბოლო ადამიანები უკვე ზრდასრულ ასაკში ხდებიან ვეგეტარიანელები. როცა პატარა ვიყავ, ნახე როგორ ამზადებდნენ სოსის, ძროხის ხორცისგან. და შეგძულდა ხორცი? და 2 წლის ასაკში არ იქნებოდა ეხლა. ცოტა მოზრდილ ასაკში. მანამდე 35 წლის ასაკში რო ვანახო ჩემს შულს, როგორ ამზადებენ სოსის იქ განებს ხორცის ჭამას თავი. ეხლა რა გავაკეთო მათე უფროსო, დავჭრა ესა? ბოსტნეული. დაფხვნით. ა ხელით მართალია. სორია. იმიტომ რომ დანა რო ეხება, კარგავს ვიტამინებს, ხო? სალათის ფურცლები. აი მე მგონი ძალიან გემრიელი რაღაც ქოლოდება ბლოკის პოლოს. ნამდვილად. ამასობაში მომზადებული აქვს პიტა უკვე, ხო? გამომცხვარი და იდება პიტაში ჯერ ორი სახის ყველი, ერთმანეთში არეული, რამეს არასწორად ვამბობ შემისწორე. და შემდეგ ალბათ ბოსტნეული. ძმაც ვეგეტარიანელია? არა.
შეხარ ოჯახში ერთი და განუმეორებელი. დიახ. და ანუ მზადდება ხორცეული სახლში და შენში ცალკე მზადდება ის რაც შენ გიყვარს. ასეა. ხანხოი მათე კონკრეტულად რას მიირთმევ და რას არ მიირთმევ? ერაზე იძახი უარს. უარს იძახი ხორც მეულზე. და ცხოველისეულ პროდუქტზე ანუ ვეგანი არ ხარ, შეხარ ვეგეტარიანელი ხო უბრალოდ? რძეს ყველი დავჭრა? ანუ ყველი კი არა ისა ხახვი. დიახ. მაშინ შემიცვალე ადგილი, მე აქეთ ვიმუშავებ და შენ ასე. მათე მითხარი რძის პროდუქტებს მე გიყვარს. დიახ. მიირთმე. კვერცხი? არა. კვერცხი არა. კვერცხს არ მიირთმე. არა. ხევზიც არა. ხოლოდ ბოსტნეული და რძის პროდუქტები. არ ვიცი. მაგრამ მამას ნახერა უთათაკეთეთ. ჩვენ აურიო ხახვი ამაში. შემდეგ ბლოკში გვეყოლება პედიატრის სტუმრად, რომელსაც რა თქმა უნდა ვკითხავთ, რა უნდა მიიღოს ბავშვმა დამატებით თქვა ვიტამინი, როცა აი ასეთ შემთხვევაში ხორცს არ მიირთმევს და ამდენად სწორია ეს ყველაფერი, მაგრამ როგორც ვატყობ მათეს ჯანმრთელობა. არაფერი აკლია. არც სიმაღლე, არც ტანადობა, არც აზრი. ყველაზე ძალიან რა კერძი გიყვარს? კერძები არ მიყვარს, თითქოს ერთი ყველა ჩემთვის ერთია იგივე თითქოს. მართლა? რა საყვარელია ყველა ერთი? ანუ აი ხა სადილად ყველაზე გემრიელად რას მიირთმევ? პიტა ბოსტნეულით. რომელსაც ახლა აი ხახვს ალბათ. ვაი ბე ხახვი უყვარს. მარტო ხახვს? ხახვი? ხახვი არის შენი საყვარელი საჭმელი. ძვანე ხახვი თუ მრგვალი ხახვი? ძვანე. აა ხედავ შენ. ვიტამინები გიყვარებია. ამასობაში გოგოებო, პიტა ერთი ცალი უკვე მზად გვაქვს. სუბტატებში თუ გვაქვს ერთი მომეცით რომ დავაწყო. ეხლა ვაკეთებთ მეორეს. ეხლა ვაკეთებთ მეორე, ანუ გავჭერით ცომი ჩვეულებრივად, აურია სალათის ფურცლები ხახვი. აჰა, ლამბაგზე დადე პატარაა და დაეტევა. და სკოლაში სასადილოში თუ შედიხარ ხოლმე თქვათ, არა? ანუ ბავშვები ჰოთდოგებს რომ ჭამენ, შენ ამ დროს შეგიძლია მოითმინო თელი. პატარულსა ვიყავი, სტაფილოს ჭამდი. რა საყვარელია. და გქონდა სკოლაში სტაფილო. აა მერე ბავშვები არ გეუბნებიან სკოლაში გასინჯე ეს ხორცი იქნებ მოგეწონოსო? ძალიან აქტუალური თემაა. ჭამე ხორცს როგორ არ ჭამ? ანუ სტაფილოცი დადიოდი სკოლაში. ეხლა შეგიძლია უკვე სტაფილოზე სიმინდირისთვის მოგიტანია? სიმინდი ამისთვის. აჰა, კიდე მეორე რამ უნდა გავაკეთოთ? მოდი, სუნები კიტრიალებს. მოდი, პიტას მე დავამთავრებ, შენ გადადი სიმინდის რა უნდა რაც უნდა გაამზადო იმაზე. იდას მე დავამთავრე. ანუ მათე რომელი ქვეყნის სამზარეულოს ანჭებ უპირატესობას როგორ შეხო? ბრიტანულს? იტალიურს. პიცა ყარ ნაყარება? დიახ. 4 ყველის ალბათ. არა. აბა? ბულგარული მარგარიტა ალბათ. ბულგარული წყარებია მათეს. რა გინდა ვიტამინებს საკმაო რაოდენობით იღებს? კი, სკოლაში მითხარი ბავშვებს როგორი რეაქცია აქვთ შენს ვეგეტარიანულობასთან დაკავშირებით? რეაქცია დიდი და რაფერზე არ აქვთ. არა. მათე არ კვირთ რო თქვა არ ჭამ ხორცს? ადრე უკვირათ, ეხლა არ. მიეჩვენ უყურება, მიეჩვენ. მითხარი ტკბილეული თუ გიყვარს? დიახ, ტკბილეულზე გიჟდება. გიჟდება. რა გასკა? რაღაცაზე გიჟდება. ტკბილეულზე გიჟდება. აი მათე, ეხლა რას აკეთებ? ეხლა აკეთებ ტორტილ, ამას აკეთებ. მოვაკეთებ ბურიტოს. ბურიტოს. კიტრი ხوار გჭირდება. კიტრი. სიმინდი, ბულგარული. ნახე როგორ დააყარა ლამაზა და უსტატურად. მე მგონი კულინარი გამოხვალ საბოლოოდ ისე ეჭვება. ხო, რა გეგმები? მე თვითონ იგონებ, ну, ხა გასაგებია რომ ეს კონკრეტულად აი ეს ესპანური შემსრულებელი. აა, თვითონ იშვიათად, უფრო YouTube-ზე, YouTube-დან სწავლობ. აა, ნახე რა უსტად, მაგრამ ერთია სწავლა და მეორე ტექნიკურად განხორციელება, ისე ლამაზად და მოხდენილად აკეთებ ამ ყველაფერს. მე მგონი ერთი რესტორანი უნდა გახსნა, თანაც ვეგეტარიანული, ძალიან მე რო გაიზრდები. მოხარებელი გეყოლება. არ ვიცი, ეს შეიძლება მოყვარულის ორენზე უყვარს გემრიელად ჭამა და მაგიტომ იმიტომ რომ როგორც ვიცი, არაჩვეულებრივად ხატავს კიდევ. ყველაფერს კარგად აკეთებს. კიდევ რითი ხარ გატაცებული? ძერწვით. ძერწვით და საბოლოო ჯამში ნუ ძნელი ხა შენ ასაკში ამის თქვა, მაგრამ თუ გაქვს რაღაც პროფესია არჩეული. კი. აბა, გაგვიხსენე. არა, ბიზნესმენობას. ბიზნესმენობა. შეიძლება თავის რესტორანის ქსელი გაქვს. ვეგეტარიანული რესტორნების ქსელი. მეორე ეგეთი იდეა მაქვს. ეს იგი გამოგივა კიდევაც. მათე ერთი ეს მითხარი, ხა ხედავ რომ ნაკლებად შემწვარი რაღაცებს არ ხმარობ. აი ყველაფერი არის ნატურალური ბოსტნეულისგან და ერთ-ერთი ეს არის. და აი ესეთ სადილებს არაკეთებ, ცხელი რაღაც დაუშვათ, უხორცო ბორში ან არა, ყვილი სუპი. მარტო ესეთ რაღაცებს ჭამ? აა, ხედავ რაში ასაკმე. ანუ მოხარშვა რასაც ჭირდება, შეწვა რასაც ჭირდება. შეწვა კი. მაგალითად?
აი მამა. კვერცხი არ გიყვარს, ხორცი არ გიყვარს, რა სწავლობა? ყველს ალბათ. კარტოფილი გიყვარება. ო. აჰა. კარტოფილი გიყვარს? შემწონა. დედა არ გეწინააღმდეგება, ასე რომ არაფერს არ ჭამ. თუ გაიარეთ უკვე ეს ეტაპი. დაიღალა წინააღმდეგობა. მაგრამ ხო ალბათ ცოტა დალადობის მომენტი. თუ არასოდეს უარი რო თქვი, მანაც თქვა ჰაჯანდაბას. ჭამე ის, რაც გინდა შენ. ეხა გჭირდება ყვავილი. რა გჭირდება? დამდნარი ყვავილი. აი, აქ დაგიდე დამდნარი ყვავილი. აი, მე მგონი ერთი ცალი უკვე. მათე შენ იცნობ ვინმე ბავშ შენ ხელას, ვინც თქვა შენსავი ვეგეტარიანელია? არა. არა, ხო. ერთია და განუმეორებელი ჩვენი მათე. ცოტა მიყვერცი 2 წლის ასაკში რო გეტყვის შვილი, რო იცი რა. მე ან ლაპარაკიც არ იცის ბავშმა წესი რა. იცი რა, ესევე რიტყვის. აი, დედა, ხო, აი დედა. ალექსანდრე, რო გითხარს ახლა რომ მე ვნახე დედა კადრები სადაც ზეხსამზადებდნენ არ მომეწონა და მე აღარ შევჭამ ხო. ალექსანდრე შეიძლება მითხას რომ მუ აია. აია. მუ აია. ხო და ამიტომ ცოტა მიყვერს. მოდი აი აქ დავდოთ ესეც რომ შენი შედევრები ერთად იყოს ყველაფერი. ანუ ეს არის შენი რაციონი დღის განმავლობაში დაუშვა. შეიძლება მეტი არაფერი არ შეჭამო, ეს ჭამო. ეს რა არის? ცუდი ამაში არაფერია. არა, ნამდვილად ძალიან ვიტამინებით სავსეა. ეხა რას აკეთებ მათე? ეხა ვაკეთებ იქ ბურიტოს აღონ სხვანაირი. ა, სხვანაირი შემადგენლობით. რა გაგიმზადოთ? ა, კეტრი. უნდა დავჭრათ? ასევე გაუთლელი? მე ძალიან შია და ეხა მათე შუმთად გააღვიძა ჩემში ცხოველი. ეს უნდა ბულგარული? ერთი ნაჭერი კიდე ცოტა. შეიძლება მოვიპარო რა. მე გაქვს მწვანეც უნდა ბულგარული? მიკვირს რო არიპარავ აქამდე. გეტყვი რატომ არ ვიპარავ, იმიტომ რომ პომიდორი მოედო ბევრ რამეს და მე პომიდორი იმდენად არ მიყვარს რომ მზად ვარ ვიშიშო. ხო გეუბნები ისე უკვე თავს რესტორანში ამასთან ერთად რო შეხვდები. და მე ხარ ქვია პომიდორის არ მჭამელებს. აა რა სხვა ჩვენ ფობია იქნება რაიმე რომ მოვიძიო შეიძლება აღმოვაჩინო ჩემი დაავადება. ხახვი მოკლედ ყველაფერში. ხახვი გიყვარს ძალიან, ხო? მწვანეც და ჩეულებრივი ხახვიც, ხო, ისე? აი, მე პირველად ნახე ბავშვი, რომელიც მეუბნება, რომ ყველაზე გემრიელად ხახვს ჭამ. ხახვი და პური გიჭამია? აი, მაგას გემრიელის მარილს თუ ხმარობ? საუზმეზეც გიჭამია რამე ბოსტნეული? აი, ხახვი და პური საუზმეზე გიჭამია? კი, რამდენჯერაც გინდა. მათე ერთი კითხვა მაქვს, ლობიო თუ გიყვარს, იმიტომ რომ ამბობენ ლობიო ერთ-ერთი კარგი შემცვლელია მათთვის, ვინც ხორცს. ხანდახან რესტორნებში როცა ჭამ ხოლმე. მაშინ ლობიოს შენ თვითონ არაკეთებ? სოკო? სოკოს არა. ვაიმე. ნუ ერთ-ერთი ლობიო. აი, აი ამაში შემცვლელად მოვა. რა გინდა მითხარი, დაგეხმარო? არა, აღარაფერი. დავზადე ხა ამასაც შეახოს და მათე სადილი მზად არის. ძალიან საინტერესო პიროვნება გავიცანი. აი მეორე თებში, სადაც შენი შედევრი შეგიძლია დადო მომზადებული. იცი რა, ამ ყველაფერს უყურებ და ვგრძნობ, რომ ძალიან სასარგებლოა. მათ შენ არჩევს სხვა საჭმელს იმის მიხედვით, რომ აი ეს არის სასარგებლო შენთვის და ეს არა. თუ უბრალოდ ხვდები, რომ გემრიელია და სიამოვნებით მირთმევდი. ჩვენ ინტერპრეტაცია შევიტანოთ. პარმეჯანო, რეჯანო, არაფერს არ აფუჭებს. გემოს ამატებს უბრალოდ. მათე, და თარა ამაზი გამოვიდა ნახელელა. და შევახოთ ახლა. კი, კი, შევახოთ. მათე. სასარგებლობის მიხედვით თუ არჩევ ბოსტნეული, თქვა სასარგებლოა. თუ ხვდები, რომ უბრალოდ ეს ახლა შენ გემრიელად შეჭამდი და იმის მიხედვით არჩევ. ო, ეგრე ვარჩევ. გემონდური თვისებებით იჭევა. შენ რა გემოებს გიყვარს იმას აი ერთი. კაკაოც უყვარსო ამბობენ. გიყვარს? აი, არაქიანი პური არასდროს არ მოგინდება. გამისინჯავს, მაგრამ გამისინჯავს. შოკოლადის კარაქი ყველა ბავშვს უყვარს გადასმული. კი, აბა, გიყვარს? იმიტომ რომ შოკოლადის არის. მოკლედ მათ გენია. ანუ მეორე ყველაფერი გიყვარს. მე ერთი სული მაქვს, როდის გავსინჯავს. და შეიძლება იშვიათად კეთდება ხოლმე რაღაცა, როცა ერთი სული მაქვს, როდის გავსინჯავს. მე შეიძლება გასინჯო და გითხრა, როგორია მათეს გაკეთებული ბურიტო ან აი, კიტრი. მაქვს უფლება რომ უკვე გავსინჯო. რომელი მოგახსნათ ქალბატონო ლელა? არის შემინდჩაურიო. მივერთმე. კარგით. მივერთით ქალბატონო ლელა. პიტა, პიტა არჩია მან ორი ყველი შევახსნა. დას ერთი მდნარი ყველი, ერთი ჩოვლებრივი გახეთილი ყველი, სალათის ფურცლები და ხახვი რაც თავარია. ხახვის გარეშე მათეს ცხოვრებას აზრი არ აქვს. კარგია? ვიტამინებით სავსეა, გამოგადგებათ. კარგი ნარიკო, შენ ის გადამრჩენია მარტო სიმინდი შემოგთავაზო. და კენკავ რეკლამას და კენკა. ეხა ვაჩვენოთ მაყურებელს რა მშვენიერებები გააკეთე და მოდი კიდევ ერთხელ ჩამოგვითვალე რა ინგრედიენტები გამოიყენე და რა გააკეთე. ამაში გამოიყენე სალათის ფურცლები, გამოიყენე უკ დაბალკალორიული ყველი. ყველი და გამოიყენე ხახი ყველთან. და კიტრი. და კიტრი.
ამაში გამოვიყენე სტაფილო, კიტრი, უგარული წიწაკა და მდნარი ყველი. მდნარი ყველი და მე მე დავამატე ცოტა პარმეჯანი მოვახეხე და მე მგონი არ გააკეთე. ამაში გამოვიყენე ხახვი, კიტრი და სალათის ფურცლებით შეურიეთ და ყველი. ანუ ინტერპრეტაცია სხვადასხვანაირი ბოსტმეულის შესაძლებელია. გააქვთ დაუშვათ მწვანე ხახვი და სალათის ფურცლები შეგიძლიათ ეს გამოიყენოთ. არა და რაც გაქვთ, რაც მოგეპოვებათ, მაცივარ. მაცას საუბარი ძალიან სასიამოვნოა, მაგრამ მე ერთი სული მაქვს, რომ რეკლამაზე გავიდეთ, რომ გავაკეთოთ. რეკლამაზე გავყვა. მათემ დაიმსახურა საჩუქარი ჩვენგან, ეს არის სელპაკის ხელსახოცები, რომელიც ბაქტერიებისგან გაათავისუფლებს სამზარეულოს და შენს მუდმივად სუფთად იქნება. ასე რომ მადლობა სელპაკს, რომ დაგაჯილდოვა. უნიკალური პიროვნება გავიცანით 2 წლიდან. განაცხადა რომ ის არის ვეგეტარიანელი, ბრავო. ამ თემაზე ვისაუბრებთ შემდეგ ბლოგშიც, ოღონდ პედიატრთან ერთად გავარკვევთ თუ რა შეიძლება მივცეთ ჩვენ შვილებს იმის სანაცვლოდ, რომ ავინაზღაუროთ ის ვიტამინები, რომელთაც თქვათ და ცილები, რომელთაც არ უღებულობთ ხორცეული. დაგველოდა ცოტა ხანში. შეკი დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ ჩვენს ბიზნესში, მომავალში. მადლობა, მე გავაგზავნებ ჭამას. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, გინდა გავაგრძელოთ ისევის თემა, რომელზეც საუბრობდით, ვეგეტარიანიზმი ბავშვებში ძალიან გავრცელებულია ამ ბოლო დროს, განსაკუთრებით შვეიცარიაში, თურმე 10 წლების განმავლობაში 4-ჯერ მეტად არის მომატებული ბავშვების რიცხვი, რომლებმაც უარი თქვეს ხორცზე და ყველაზე მთავარი არის, რომ ვეგეტარიანიზმის ყველაზე მძაფრი ფორმა ვეგანიზმს მისდევენ ისინი. ანუ არაფერი ცხოველის. არაფერი ცხოველის რძის ნაწარმზეც უარს ამბობენ და სხვადასხვაგვარად თაფლზე, ეს ყველაზე ძალიან გამიგვირდა, ალბათ ფუტკარი, რომელიც სულიერი ცოცხალი არსება და ის სამზადებს ამ თაფს, არ ვიცი, ნუ მე ეს გამართლება მოვუძებინე, ყველაფერზე ამბობენ უარს პედიატრები, ცოტა შეშფოთებული არიან, იმიტომ რომ სამწუხაროდ სხვადასხვა დაავადება შეიძლება ამან გამოიწვიოს. მამას რა თქმა უნდა, ჩვენ სტუმართან ერთად ვისაუბრებთ და გავარკვევთ, რა შეიძლება გავაკეთოთ მშობლებმა, რა ვიტამინებით ჩავანაცვლოთ ის პროდუქტები, რომლებიც აუცილებელია ბავშვისთვის. დღეს ჩვენი სტუმარია პედიატრი ნინო არაბიძე, თუ შეიძლება მოგდანდით. გამარჯობა, ხაბატონო. დიდი მადლობა, რომ მოწვიეთ და გამარჯობა. ძალიან გვაინტერესებს თქვენი პასუხები ჩვენ შეკითხვებზე. ასევე დიდი მადლობა, რომ მომიწვიეთ და ნამდვილად საინტერესო თემა არის ვეგეტარიანიზმი. ხაბატონო, საყვარელი ბიჭი არის ვეგეტარიანელი. ვეგეტარიანელი. ნამდვილად თან 2 წლიდან იშვიათი არის, მაგრამ არის შემთხვევები და მერცაც ვიტყვი, რომ არის შემთხვევები, როდესაც აი ბავშვები, ახალშობილები, უბრალოდ შვილ ასაკში, როდესაც მენიუში უნდა შევიტანოთ ყვების რაციონში ხორცის პროდუქტი, ხშირად არა, იშვიათია, მაგრამ უარსაც ამბობენ ამ ხორცის პროდუქტებზე. რატომ დამოკიდებული? ადრეულ ასაკში, აი ესეთი შემთხვევები გქონია. ხშირ შემთხვევაში მშობელი უკვე ცდილობს რომ ძალით აჭამოს ხორცი, ამ შემთხვევაში ვეგეტარიანულობაზე უკვე საუბარი და საომაოდ ეს ანგრევს ბავშვის ფსიქიკას. ალბათ არსებობს რაიმე შემცვლელი, რომელიც აუცილებლად უნდა მივცეთ ბავშვს, იმიტომ რომ მას სჭირდება განვითარებისთვის როგორც ფიზიკური, ასევე გონებრივი, რა შეიძლება მივცეთ ბავშვს, რითი ჩავანაცვლოთ აი ეს აუცილებელი ცილები. კი ბატონო, ეხლა მე თავიდან დავიწყებ მაშინ, რომ ვეგეტარიანიზმი არ არის მხოლოდ ცხოველურ პროდუქტზე უარის თქმა. სხვადასხვა ფორმა არსებობს ვეგეტარიანიზმის, როდესაც არსებობს ამბობენ მხოლოდ ცხოველურ პროდუქტზე, არის ისეთი ფორმა, როდესაც მიმართულება, როდესაც ამბობენ ცხოველის, ნუ ხორცისა და ცხოველის და კვერცხზე ამბობენ უარს, აი ჩვენ შემთხვევაში მათესაც არ უყვარს კვერცხი და კიდევ არის, როდესაც და ისინი იღებენ რძის პროდუქტებს, მაგრამ არის ისეთი ფორმა, როდესაც ხორცზე ამბობენ უარს. ყველაფერზე უარს. არ რძეზე ამბობენ უარს, მაგრამ ისინი კვერცხს იღებენ და თავსაც იღებენ და აი ვეგანიზმი როგორც თქვენ ნაპოვს უკვე აღნიშნეთ, იქ უკვე ყველაფერზე უარს ამბობენ. ყველაფერ პროდუქტზე, მხოლოდ ბოსტნეულზე და ასევე საყოფეცხოვრებო ნივთებსაც არ ხმარობენ ისინი. არ ხმარობენ პირადი მოხმარების ნივთებს, რომელიც შეიცავს ცხოველური წარმომავლობის არის. თუნდაც ეს იყოს ბალიში, რომელშიც არის ბუმბული. დიახ, მაგასაც არა, ტანსაცმელი, შალი მაგალითად. ტანსაცმელი, ფეხსაცმელსაც არავითარ შემთხვევაში. აი რა ესეთი ზაფრი ფორმა ვეგეტარიანიზმის. შეიძლება ბავშვი სრულფასოვნად განვითარდეს და შეიძლება თუ არა საერთოდ რომ იყოს ბავშვი ვეგეტარიანელი. ეხლა ჩვენ შემთხვევაში, ესე იგი, მათეს ცხოველურ ცხიმებზეა პრინციპში უარი ნათქვამი. იგი სამწუხაროდ ცხოველურ
Ანუ ეს ნიშნავს თუ არა იმას, რომ როდესაც ბავშვი აი 2 წლის ასაკში თქვა მათე მოარი ამ საკვებზე, ხო? დედამ აუცილებლად უნდა დაახმაროს მას ვიტამინები, რაღაცა ისეთი ნივთიერებები, რომელიც შეუძლია, იმიტომ რომ ბავშვია ცილის გარეშე როგორ უნდა გაიზარდოს ბავშვი. ეცეთა, აქ არა მარტო ცილის დეფიციტია ლაპარაკი, ლაპარაკი არის ვიტამინის, ნუ ისეთი ვიტამინების დეფიციტი, როგორ არის B12-ის ჯგუფის ვიტამინი, რომელიც აუცილებელია ბავშვისთვის, ნერვული სისტემისთვის. ნერვული სისტემის განვითარებით ანემიები შეიძლება განვითარდეს. უარს ამბობს ესეთი ბავშვი მიკრო მაკრო ელემენტების მიღებაზე, რკინა მაგალითად. მცენარეულ პროდუქტშიც არის რკინა, მაგრამ მცენარეულ პროდუქტში უფრო მცირე რაოდენობით არის და მისი ათვისება ჩვენი ორგანიზმის მიერ უფრო მცირე პროცენტით ხდება ვიდრე ცხოველურით. ამიტომ ამაზეც ამბობს უარს. D ვიტამინზეც ამბობს უარს. D ვიტამინი ჩვენ ესა ცხოველური ღვიძლის კარაქი უხვი რაოდენობით ხდება უხვი რაოდენობით და აი მე მაგალითად მათეს დედას მოუწოდებდი რომ აუცილებლად აიყვანოს დიეტოლოგი, იმიტომ რომ როგორც მე ხა საუბრიდან ნახე, მათეს უყვარ ძალიან ტკბილი, ტკბილეულობა უყვარ ძალიან, რომ დაბალანსირდეს. მათეს ცოტა ისეთი პუტკუნაკვას, ამიტომ აი აუცილებლად ჭირდება დაბალანსება, რომ შემდგომში რომ გაიზრდება სხვა პრობლემები არ შეექმნას. მაგრამ ახლა მათეს თქვენ ახსენეთ B12 და კიდევ ძალიან ბევრი ვიტამინი, რომელსაც მათეს საერთოდ არ იღებს. რა უნდა მიიღოთ მათ? რა ვიტამინი თუ რაღაც შემცვლელი? რა თქმა უნდა, შემცვლელი ვიტამინები ესა დამატებით ესა კვების დანამატების სახით უნდა მივიღოთ. აუცილებლად რკინის ესა რკინა უნდა ჩართოთ მის რაციონში, თუმცა თუ მიიღებს მაგალითად აი დედა, ხა საუბრის დროს ჩვენ ვისაუბრეთ დედასთან და მითხრა რომ ჩვენ ესე იგი ისინი ოჯახში აძლევენ რკინასაც და სხვა ვიტამინებსაც, რომ ბავშვის განვითარება ფიზიკური და გონებრივი რა თქმა უნდა იმდინარეობდეს სრულფასოვნად. და როგორ იზრდებიან? ამ სტატისტიკა არის ვეგანები როგორ ვითარდებიან? კი, იზრდება საკმაოდ ესა პროცენტულად. არ თვითონ ვეგანები კი არა, ბავშვები რომლებიც გაიზარდნენ ასე. რამე ნაკლოვარება არის? იზრდებიან. ისე რომ შობები არ შევაშინოთ, ფრთხილად რომ ვთქვა, რა შეიძლება რომ გამოიწვიოს აი ესე ყველაფერზე უარის თქმა ბავშვებიდან? ხო, რა თქმა უნდა, ნუ ხა შობელ მაუცილებლად უნდა იცოდეს რომ რა შეიძლება მოყვეს ბავშვის ჯანმრთელობას, როდესაც ის ბავშვი უარს ამბობს ამა თუ იმ პროდუქტზე. მაგრამ თუ ესე იგი კიდევ შეიძლება დაბალანსირებული, ექიმთან შეთანხმებული იქნება, დიეტოლოგთან შეთანხმებული იქნება და დროულად ჩართავს ვიტამინებს, დროულად ესა მიაწოდებს სხვადასხვა პროდუქტებს. ტოფუ არის, რომელიც ეს აუცილებელი არის. ყველაზე მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, დიეტოლოგთან შეთანხმებით უნდა მოხდეს ამ ბავშვის რაციონის შედგენა. და სწეცით როგორ არის, ჯერ გამოკვლევები არ არის ისეთ დონეზე, ან წლები არ არის იმ ენი გასული რომ დასწრიკა დავდოთ თუ ესენი როგორ ვითარდებიან. მაგრამ როგორც ახლა მე ამოვიკითხე სტატისტიკურად სიცოცხლის ხანძრება დაახლოებით ერთი და იგივე არის. დაძალება როდესაც აძალებს შობელი ჭამას, შედეგს ეს ვერ მოიტანს ნამდვილად. ახლა როდესაც ცოტა აი პუბერტატულ ასაკში უარს ამბობს, იქ შეიძლება კიდევ გავესაუბროთ, გამოვიკითხოთ მიზეზები, რის გამო დაიწყო ეს რის გამო თქვა უარი ამ ბავშვმა ამ პროდუქტზე და იქ შეიძლება მიზეზი გავარკვიოთ. თუნდაც შეიძლება ჯანმრთელობის გამო, ჯანმრთელობის შენარჩუნების გამო. საკმაოდ დიდი პროცენტი არის ვეგეტარიანებს, როდესაც თვითონ ბავშვები თვითონ შეესწრებია როგორ კლავენ საქონელს, ფრინველს და იმის შემდეგ ისინი უკვე კატეგორულად უარს ამბობენ და ჩვენ იქ ნამდვილად ვერ ჩავერთვებით. ისე გამო ძალიან ბევრი მოზარდის გამო მისმენია. ძალიან ლაბილური ნერვული სისტემა აქვს და ჩვენ ახსენეთ ჭარბტონიანობა. რა დაავადებების საფუძველი შეიძლება გახდეს ბავშვობაში, რომელიმე ამა თუ იმ პროდუქტზე უარის თქმა? აი ჭარბწონიანობა, სიმსუქნე, რომელიც შემდგომში შესაძლებელია ესა დიაბეტის რისკიც კი იყოს. თუმცა როგორც ცნობილია, ეს ვეგეტარიანელები უფრო თხელები არიან და ბოდი მასის ინდექსი იმათ უფრო ნაკლებიც აქვს და უფრო ნაკლებად ემუქრება. აღოთ მე კიდევ ერთხელ თუ ცომეულს არ მერ და კიდევ ერთხელ თუ დაბალანსირებულ და ვიცით ესა არის
არის უამრავი პროდუქტები ჩვენ და სუპერმარკეტებშიც უკვედევს. ეს სოიო ძირითადი საკვები არის ამათი სოიო, პარკოსნები არის. კიბატონორძე და ახლა გემოვნებით ეს უკვე საკამათოა. ეს პროდუქტები თუნდაც სოიო დავშვათ ბავშვის ასაკისთვის შესაბამისია, შეიძლება რომ იყოს ბავშვი, მაგრამ სოიოს გამოდმებით მიიღება და ჩვილი ბავშვიც ცოტა არ არის სახარბიელო, იმიტომ რომ ჰორმონალურ ცვლაზე თან განსაკუთრებით აი ჩვილობისას ზაქშიც და პუბერტატულ პერიოდშიც ახდენს გავლენას. Ну პარკოსნები შეიძლება ჩანაცვლება, ლობიო, მუხუდობა და ესენი ძალიან კარგი. Ну სანამ პატარაა და გემოჩილება შეიძლება რაღაცნაირად შეაფარო, მაგრამ უკვე ცოტა ზრდასრულ ასაკში არასდროს იტყვის და არ შევჭამ, იქ ალბათ ვერაფერს აკეთებ. ალბათ ბევრი მშობელი შეიძლება ცდილობდეს რომ რაღაც სალათში ან ისეთ საკვებში რომელშიც რაღაც შეიძლება ვერ გაიგოს გემო შეაპარეს. ვერ გამოაპარებ, მაინც ვერ გამოაპარებ. კი არის შემთხვევა რომ ცოტა შეგიძლია შეაპარო და ეს ვარ რომ ნუ შემთხვევაში ვიტამინები ჭირდება, ალბათ იმაზე მეტი ვიდრე ბავშვს რომელიც ღებულობს ყველა სხვა პროდუქტებს. ერთი რამ მინდა გითხოთ, მეც არ ვჭამ, ქათამს ჭამ ოღონდ სხვა ხორცს არ ჭამ. და რატომღაც საუბრობდი ფსიქოლოგთან და მან მითხრა რომ ადამიანი იყოფა ორ ფსიქოტიპად, ადამიანი ვეგანები და ადამიანი ჩოლები, რომელიც ყველაფერს ჭამს. ვეგანები არიან მსხვერპლი მოწოდებით, იმიტომ რომ ისინი არ ჭამენ ხორცს და პირიქით ადამიანი ვინც ყველაფერს ჭამს, ისინი არიან მტაცებლები და ეს ზოგადად მე განვითარების დროს და ზრდის დროს ძალიან ჩანს ამ ორი ადამიანის ფსიქოტიპი. თქვენ შეგიძლიათ რამე თქვა ამასთან დაკავშირებით? ესეთ რა არის, ახლა მე პრაქტიკაში ნაკლებად შემხედრია, აი სამი მტაცებლები. მტაცებლები ნამდვილად უფრო მეტნი არის. რომ ვეგანები ბევრად უფრო ცოტანი არიან ვიდრე ადამიანები ვინც ყველაფერს ჭამენ. მეტი არიან, მაგრამ ალბათ მაგითაც ვერ იმას ვისავთ, ვისაუბრებთ. Ну, მტაცებელიც ხარ აუტრიებულად თქვი და არაცხოვრი მტაცებელი არამედ ხასიათით. ხასიათით. იცით რა არის? ამათ ემოციური სფერო უფრო მეტად აქვთ განვითარებული ვეგანებს. უფრო გრძნობიარები არიან განსაკუთრებით და შეიძლება ეკენა გამომდინარე ძალიან ბევრი დათმობაზე მიდიან და რაღაც სხვანაირად არის. თუმცა იმდენი მინახავს ვეგეტარიანელი, ვეგანი არ ვიცი, მაგრამ ვეგეტარიანელი, რომელიც ისეთი მტაცებელია, რომელიც ვერ მოვა ვერც ერთ. ანუ ბევრი შეხვედრა, მე საქართველოში სიმართლე როგითხრა ძალიან იშვიათად შეხვედრი ვარ ადამიანს, რომელიც არის ვეგეტარიანელი. ანუ შენ ხა ამბობ რომ ხორცს არ ჭამ, მაგრამ მე არ ვარ ვეგეტარიანელი, უბრალოდ არ ჭამ ძროხის, ღორის და ნუ სხვა ხორცს გარდა ქათმისა, უბრალოდ არ ჭამ. მაგრამ ეს არის, მაგრამ ყავს ქართველი მეგობარი ვეგანი, რომელსაც ძალიან ძიმე დიაგნოზი დაუსვეს, დიდი ოპერაცია გადაიტანა ანა ავტისებიანი სიმსნი ტვინის, ის გახდა ვეგანი და დღეს, როდესაც მას 3 წლის წინ 6-თვიანი ხანგრძლივობა მისცეს სიცოცხლის, დღეს ის ცოცხალია და ჯანმრთელია და ამ ყველაფერს ის აბრალებს თავის ვეგანობას. შეიძლება, მაგრამ ეს ზრდასრულ ასაკში არა, ის ჩემხელა. ხო, ნუ ბავშვებში ცოტა სახიფათოა ეს. კი, ნამდვილად, აი ესე იგი, სადაც შვეიცარიაშიც, გერმანიაშიც, სადაც ყველაზე მეტი არის პროცენტულად ვეგანების რაოდენობა, იქაც კი მიუთითებენ ორსულ დედებს, მეძუძუ რებს მიუთითებენ ბავშვებს, მოზარდი ასაკის ბავშვებს და მოხუცებს, რომ არავითარ შემთხვევაში ესე ვეგეტარული დიეტა არ დაიცვათ, რომ შემდგომში მათი განვითარება ან ჯანმრთელობის პრობლემები და თუნდაც როგორც ფიზიკური, ასევე მენტალური პრობლემები არ შეექმნათ ამ ბავშვებს. თუმცა უკვე როცა დასრული ასაკია და პირიქით უკვე გადაბიჯებული რაღაც ასაკს, ამბობენ რომ ხორცი დაბერებას უწყობს ხელსა და პირიქით ნელ-ნელა უკვე შეიკავენ თავი ხორცი. შეიძლება და რეკომენდაცია არის. წითელი ხორცი არ შეიძლება კვერეში ორჯერ მინიმუმ და ასე შემდეგ ამაზეც გვიხსენებს. ხო, შეიძლება სოფი ლორენიც არ ჭამს წითელ ხორცს. სადღაც ამოვიკითხე რომ თეთრი ხორცი თევზი და ბოსტნეულია მისი რაციონი. მაგრამ თავარი მაინც დაბალანსებაა. ლამაზესი ქალბატონების დიეტებს თუ მიყვებით, ალბათ შეიძლება ბევრი იკავებს ხორცს. ხო, შეიძლება მათ შორის ვეგეტარიანელიც არის. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. მადლობა რომ მიეცით რჩევები მშობლებს და განსაკუთრებით იმ მშობლებს, ვისი ბავშვებიც ხორცსა იძახიან უარს. ხვალ ეკოფანგანის დღე არის და ასე რომ დაგველოდეთ და გვიყურეთ. მე შემდეგ სამშაბათამდე გემშვიდობებით. დროით.